ჩემ მოგესალმებით ბატონო ჰერმან. გამარჯობათ, გავდნათია, მადლობა ეთერისთვის. Მეორე დღე პოლიტიკური დისკუსიის მთავარი თემა ის განცხადებები, რაც გააკეთეს საჯაროდ ქართული ოცნებიდან წასულმა დეპუტატებამ. Სწორედ ამით მინდა დავიწყოთ საუბარი, რაზე მიანიშნებს თქვენთვის ამ განცხადებების შინაარსი. Მოდი ჯერ ფაქტი შევაფასოთ და მერე განცხადებების შინაარსი. Ეცით როდესაც წავიდნენ იმ საღამოს მოვიდნენ ჩემთან ჟურნალისტები და ასე ვთქვათ არაფერი ახალი ინფორმაცია ცნობილი არ იყო და მკითხეს რა თქვენი აზრით რა შეიძლება ემსახურებოდეს ეს წასვლა და პირველი რაც მომაფიქრდა მაშინ და რა თქმა უნდა ეს ვარაუდი იყო არის ის რომ ხომ არ ცდილობს ქართული ოცნება ტექნიკურად დაშალოს უმრავლესობა ასე ცოტა წასვლით და ამით მერე ამას ეს გამოიწვევს მერე მთავრობის გადაყენებას და გამოვარო ერთი მხრივ დასავლეთს რაც მოთხოვნებსაც შეასრულებენ და რაც ახალი ლეგიტიმაციის რაც ახალი მთავრობა უნდა შეიკრიბოს ხოლო მეორე მხრივ არც აქციების მოთხოვნებს ვითომ არ დაეთანხმნენ ბოლომდე თუმცა ის განცხადებები რომელიც მათგან მოისმინეთ ამ ჩემი ვარაუდის ვარაუდს არ მიმყარებს და სიმართლე გითხრათ ცოტა გამიკვირდა იმ განცხადებების რაც მოისმინეთ თითქოს რასაც ალტინფო აქამდე აკეთებდა ის ნარატივი რომ დასავლეთში ჩვენ მეგობრებს მართლა უნდა ჩვენი ომში ჩართვა თითქოს ამის გაძლიერებაზე გადავიდა ეს სამეული რომელმაც დატოვა ქართული ოცნება და ნებისმიერ ასეთ განცხადებას ისე როგორც აი მაგალითად არახამია რო განცხადებას აკეთებს ხოლმე და მე რო ვეუბნებით რომ რამე ფაქტები დადეთ და ამით გაგვიმყარეთ თქვენი ნათქვამი და რამინერ დაგვეხმარეთ რომ დაგიჯეროთო ისევე აქეთ ხარესაც იგივე არგუმენტი ექნება რომ თუ ისინი გულწრფელები არიან და მართლა ასეთი რამე ხდებოდა რომ ვიღაცები არც ომის დაწყების ماشي ცვლიდნენ საქართველოს ევროპულ მომავალს ამის ფაქტები დაგჭირდება, თორე მოგვიწევს ვივარაუდოთ, რომ ეს ბატონები თვალთ ბოლომდე გულწრფელები არ არის. გარკვეული ფაქტების შემდეგ შეიძლება თქვენთვის დამაჯერებელი იყოს ეს ამ შინაარსის განცხადებები? ჟანაერ კითხავს მისმოთ, ფაქტების მერე დამაჯერებელი ხდება ხოლმე რაღაცა ფაქტი მაგის არის, რომ ვარაუდს ქნის დამაჯერებელს. კი, რა თქმა უნდა. ყოველ შემთხვევაში იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რაც მოვისმინეთ, ისინი ამბობენ, რომ ზადარიან წარმოადგენენ ეტაპობრივად ეს მტკიცებულება. ყოველ შემთხვევაში თქვენ ეს მტკიცებულებები ჯერ არ მოგისმენიათ, ხომ? არა, რა თქმა უნდა, არ მომისმენია და მგონი არც თქვენ არ მოგისმენიათ და ასევე ეს დოზირება არ მესმის კიდე. თუ რამე ის დენად მნიშვნელოვანია, რომ ამან გამოიწვია ძირძველი ქართული ოცნების დეპუტატების და მესვეურების პარტიიდან წასვლა, ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი რამე ყოფილა, ხო და რა ვიცი, რას გვიზოგავენ, ბარემ თქვან ერთიანად და გაათავონ ჩვენს გვეცოდინება რეალური სიტუაცია და რაც ახლა მე და თქვენ ახლა რო ვზივართ რაღაცებს ყოველ შემთხვევაში მე ვსპეკულიანტობ და ვცდილობ რაღაცა გამოვიცნო რატო წავიდნენ ან როგორ წავიდნენ სინამდვილეში ამის თანცლოდ გვეცოდინება რეალობა და თუ ვინმეზე პასუხია მოსათხოვები იმ პასუხს მე ვთხოვდით ხოლო თუ არ არის მოსათხოვი და წარმოსადგენი არაფერია მაშინ მე ერთადერთი ვარაუდი მრჩება რომ რაღაცები ვიფიქრო რატომ შეიძლება წასულიყვნენ და ჩემი ვარაუდი სწორი ხო არ არის 81 დეპუტატი დარჩა ქართულ ოცნებას ახლა პარლამენტში უმრავლესობას და კიდევ 6-ნი თუ გავლენ შეიძლება ღარიბაშვილის მთავრობას გადადგომა მოუწევს. ბატონ ჰერმან, მოდი გავაგრძელოთ საუბარი იმ მიმართულებით, ზოგადად რა სურათია დღეს შექმნილი ქვეყანაში. აი 24 ივნის გამართული აქციის ორგანიზატორებმა მთავრობას მისცეს გადადგომისთვის ერთკვირიანი ვადა, ეს რომ თითქმის ამოიწურა, ხელისუფლება არაპირებს ამ მოთხოვნის შესრულებას, ტექნიკური მთავრობის იდეის, პერმანენტული აქციების დაანონსების ფონზე. აი საერთო სურათს რო შევხედოთ, რა პერსპექტივა აქვს ამ ვითარებაში? დეპოლარიზაციასაც, იმ პროტესტსაც, რომელიც არის დაანონსებული ولی تک نباید ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულება ბასაც. ხო, მე როგორც წარმომდგენია, სიტუაცია არის ესეთი, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობის უდიდეს ნაწილს უნდა ევროინტეგრაცია, ქართულ ოცნებამ ის დავალება, რომელიც მას მიცემული ჰქონდა რეფორმების მიმართულებით, ვერ შეასრულა, ვერ გაართვა თავი. და ერთმანეთსგან უნდა გავმიჯნოთ ის ტექნიკურად რაღაც რეფორმების შესრულება, როდესაც ქაღალდზე რაღაცები წერია, რომ ბავშვთა კოდექსი გვაქვს და იქით მომხმარებელთა უფლებების კოდექსი და ასე. და რა ნაწილშიც პროგრესი არის და ამას იწონებს ხოლმე ქართული ოცნება,
თავს ხშირად, როდესაც ამბობენ, რომ ასოცირების ხელშეკრულების დიდი ნაწილი, დიდი არა, 40-45% შესრულებულია. Ეს არის ერთი მიმართულება, ბიუროკრატიული, ტექნიკური დაახლოება ევროკავშირთან და სინქრონიზაცია ჩვენი კანონმდებლობების. Მაგრამ მეორე მიმართულება არის შინაარსობრივი, რომელიც არის, რომ რაც არ უნდა ჩვენ ტექნიკურად დავახლოვდეთ ევროკავშირს, ბოლო ნაბიჯი მაინც იქნება politicuri elitis mier, ერთპიროვნული მართველობაზე უარის თქმა. Vin იქნება ეს politicuri elita, დიდ მნიშვნელობა აქვს. Თავარია, რომ ვინმეს ქონდეს ამის გამბედაობა. Თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას არ იყო ეს გამბედაობა, ქართულ ცნებას ჯერჯერობით არ ყოფნის. Და გამოვიდა, რომ ის ვერ შესრულებული საშინაო დავალება გადაითარგმნა 100,000-იან მიტინგში, რომელიც ორჯერ შეიკრიბა და ნამდვილად ვერ იტყვით, რომ ეს მეორე აქცია ვერად პატარა იყო ვიდრე პირველი. Ადამიანები გაბრაზდნენ, რომ მათი დაკვეთა არ შესრულდა. Ეს თავისთავად თავის შინაარსს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური კრიზისი. Და პოლიტიკური კრიზისები საპარლამენტო დემოკრატიებში წყდება ვადამდელი არჩევნებით. Ძალიან ჩვეულებრივი პრაქტიკა, ამაში ტრაგედია არაფერი არ არის, არც ვინმე წაგებას და ხელის გადაწევას არ ნიშნავს. Როდესაც რაიმე პოლიტიკური კრიზისია, ყველაზე ლოგიკური და მარტივი, მაგალითად დღეს ნიუსია, რომ ისრაელის პარლამენტი დაიშალა. Ყველაზე ლოგიკური და მარტივი არის, რომ მოხდეს ახალი ვადამდელი არჩევნები, რომელიც არის ლეგიტიმაციის ერთადერთი წყარო. Და არა რაიმე ტექნიკური მთავრობები, რომლის მოთხოვნაც გაისმა აქციაზე, რომელსაც მე რაღაცნაირად არ ვეთანხმები. Ჩემი აზრით, ამ სიტუაციიდან გამომსავალი არ არის საათა. Მაგრამ ჩვენ გვახსოვს წარსული გამოცდილებიდან ისიც, რომ აი ჩატარებული არჩევნები შედეგების და მერე ამ არჩევნებით არჩეული საკანონმდებლო ორგანოს ლეგიტიმაციის აქტი ცალკეული პოლიტიკური ძალების მხრიდან ძალიან ხშირად კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ხოლმე. Არის ახლა დღეს მომწიფებული სიტუაცია, ესაა ისოთ რომ მაგაზე კი, დანეთ. მაგაზე გიპასუხებთ, რომ ძალიან საცილო სიტუაცია ჰქონდა, როდესაც ოპოზიცია ხელისუფლებას დავებოდა რამდენიმე მანდატს, თითქოს მან ეს მანდატები მოიპარა, 3-4%-ზე იყო მაქსიმუმ საუბარი, მაგრამ ლეგალურად ჩვენ ჰქონდა რეალობის შეცვლის საფუძველი, ანუ რას გულისხმობ, 30 მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც ჩვენ ჩავტოვეთ საარჩევნო კანონმდებლობაში, სინამდვილეში იყო ის ბევრად უფრო მეტი დარღვევა ადამიანების ნების გამოხატულების, ვიდრე ის 3-4%, რომელსაც ოპოზიცია ხელისუფლებას ედავებოდა. ამიტომ ჩვენ, როდესაც ჩვენი აზრით რა უნდა ყოფილიყო აქციის მოთხოვნა, დავწერეთ, იქ დავწერეთ, რომ იმისთვის, რომ ვადამდელ არჩევნებს ჰქონდეს აზრი და ის მართლა ასახავდეს საქართველოს მოსახლეობის ნებას, ეს უნდა იყოს ბუნებრივი ბარიერიანი, სრულად პროპორციული. ესეთი არჩევნები, რომ ჩატარებული იყო წინაც, ჩვენ აუცილებლად ვიხილავდით კოალიციურ მთავრობას. Კოალიციური მთავრობა თავის შინაარსით კიდევ ნიშნავს იმას, რომ ძალაუფლების გადანაწილების მეტი შანსია, იმ მიმართულებით ნაბიჯის გადადგმის მეტი შანსია, რა მიმართულებითაც შინაარსობრივად მოგვიწოდებს ევროპა თავის 12 პუნქტიანი წინაპირობებით. ეს 12 პუნქტიც ვიღაც შეიძლება წაიკითხოს, რომ აი კონკრეტული მოთხოვნები, ამაზე რამე კანონს თუ მიიღებ, რაღაც მოფწიჭკავ და თითქოს ყველაფერი კარგად იქნება. Არა, ჩვენ ამასაც შეხედოთ შინაარსობრივად, რომ სინამდვილეში ის 12 პუნქტი ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გვეყოს, მათ შორის ოპოზიციას და ხელისუფლებას ერთად უნდა გვეყოს იმის პოლიტიკური ნება, რომ ერთპიროვნულ მართველობაზე, იმ მართველობის სტილზე, რომელსაც იმართება საქართველოს ბოლო 30 წელია დამოუკიდებლობის პირობებში და იქამდე 70 წელია საბჭოთა კავშირის პირობებში, აი ამაზე ვთქვათ უარი. Და ეს ნიშნავს ძალაუფლების გადანაწილებას, ამერიკული checks and balances, როდესაც ძალაუფლების შტოები ერთმანეთს მართლა აბალანსებენ და მართლა ამოწმებენ. აი ამ მიმართულებით თუ არ გადავდგით ნაბიჯები, არც ტექნიკური მთავრობა გუშველის რამეს, არც ვადამდელი არჩევნები, არც ქართული ოცნების ხელისუფლებაში დარჩენა და 12 პუნქტის ესე რაღაც პირობითად შესრულება, მოკლედ ცოტა დიდი სურათი უნდა დავინახოთ ამის თქმა მინდა რა. ეს დიდი სურათი ჯერჯერობით არ ჩანს არც ოპოზიციის მოთხოვნებში, არც იმ აქციის მოთხოვნებში და არც ხელისუფლების ქმედებებში, რომელმაც ცოტა ხნის წინ დაანონსა, რომ ჩვენ ვზივარ და იმ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებაზე ვმუშაობთ. ეგ გვითხრეს დასავლეთიდან, რომ ქართულმა ცნებამ მარტო შეადგინოს რამე გეგმაო, თუ პასუხისმგებლობა ყველა მაიღეთ და ერთიანად იმუშავეთ. მოკლედ ამ მიმართულებით არის გადასადგმელი ჩემი აზრით. ძალიან დიდი მადლობა. გირჩის წევრი ჰერმან საბო საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.